ადგენის მესამე რეგიონალურ ტურს წყალტუბო მომასპინძლა კონცერტი ცენტრალურ პარკში გაიმართა. ფესტივალში ქართული სიმღერისა და ცეკვის ანსამბლები მონაწილეობდნენ. რეგიონალური ტური 12 ივლისში მალთაყვას ტყე პარკში დასრულდება. 21-დან 29 ივლისის ჩათვლით ადგენის შემაჯამებელი დასკვნითი ნაწილი ტრადიციულად თბილისში გაიმართება. ფესტივალი არდგენი აგრძელებს თავის მოგზაურობას რეგიონებში. დღეს აქ იკრიბებიან შემოქმედებითი წარმომადგენლები იმერეთის რეგიონიდან, სხვადასხვა კუთხეებიდან. რა თქმა უნდა, სიმღერის, ცეკვის, ზეპირსიტყვიერების და ყველა იმ რეწვის მიმართულებით და ყველა იმ დარგის მიმართულებით, რომლებიც ამ ფესტივალში მონაწილეობენ უკვე მეცხრე წელია. რაც არდგენი შეიქმნა და დაარსდა, იქიდან ყოველ წელიწად ღებულობდით მონაწილეობას თითქმის. ეხლა ქალთა ანსამბლი მყავს ლამარია, სვანური სიმღერებით, სვანური ფერხულებით, ჩვეულებრივად ნაკეთებენ ყველაფერს. უპირველეს ყოვლისა, მე მინდა მადლობა უთხრა ყველა იმ პიროვნებებს, ვინც ეს ორგანიზება გააკეთა. ეს დღეს დიდი დღესასწაულია ჩვენთან წალდუბოში, რამე თუ ზეიმი არის, ჩამოვიდნენ სხვადასხვა რაიონებიდან, იქნება დიდი კონცერტი გამართული და ჩვენ შოუერთით სული და გულით და წარმოადგენთ ნამუშევრები. სამხატვრო სკოლამ წარმოადგინა პედაგოგების ნამუშევრები.